Boga samvit batono bizina vashen Nikolai Shvili mikrosafinanso organizatsia Riko Krediti. Ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვის დასმა გვინდოდა, როგორც იცით, დღესდღეობით ეროვნულ მუზეუმში ინახება ანჩის ხატი. Და მართლმადიდებლური მრევლი ძალიან დაინტერესებულია, თუ როდის მოხერხდება ანჩის ხატის დაბრუნება ეკლესიისთვის. Როგორი არის თქვენი პოზიცია ამის შესახებ? დიდი მადლობა. ხოცხოთაშორის მზად არა ვარ. Საკუთრება მიდის დავა ეკლესიასა და სახელმწიფო შორის. Არა, ეს დავა არ არის. ეს ხატი არის ეკლესია, ეს ხატი ამჟამად იმყოფება ეროვნულ მუზეუმში და ძალიან დიდი სურვილია რომ ეს ხატი ისევ დაუბრუნდეს ეკლესიას. Და ასევე მამა გაბრიელის წინასწარმეტყველობით საქართველოს გაწმინდება ზუსტად მაშინ, როდესაც ეს ხატი დაუბრუნდება ისევ ეკლესიას. ინტერესული შეკითხვა. მე მგონი ეკლესიაში დღეს მეტი ხალხი დადის ვიდრე მუზეუმში და იქ მეტი ხალხი ნახავს. დიდი მადლობა. პირველ ეტაპზე რა ჩანს? აკეთ, ერთი შეკითხვა აკეთ თუ შეიძლება. ერთი წუთი. აკეთ თუ შეიძლება ერთი შეკითხვა. ისა, ნიკოლოზ ჭედლიშვილი მეწარმო